არიან გვიხარია რომ ახალგაზრდები ჩართული არიან და უბრალოდ მუზეუმს ათვალიერებენ. პირველ რიგში მოდიან რომ თავის ქალაქის ისტორია მოისმინონ და რა თქმა უნდა შემდეგ მთლიანად საქართველოსი უნდა იცოდეთ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა თქვენი ქალაქის ისტორიით უნდა იყოთ დაინტერესებული. მადლობა თქვენს მასწავლებლებს ამისათვის, განსაკუთრებულ მადლობას ვუხდი რომ თქვენ დღეს ჩვენი მუზეუმის სასურველი სტუმრები ხართ. მე ძირითადად გავამახვილებ თეატრის ისტორიის შესახებ. ეს არის მნიშვნელოვანი, საინტერესო და უნდა იცოდეთ, რომ ჩვენი ქალაქი არის თეატრალური ტრადიციების მქონე ქალაქი. რა თქმა უნდა, თქვენ არ შეგეშლებათ, იმიტომ რომ ხართ ლეილა მასწავლებლის მოსწავლეები, ქალბატონი მანენა მასწავლებლის და ეს ნამდვილად არ შეგეშლებათ თქვენ, რომ ჩვენი ქალაქი არის დიდი თეატრალური ტრადიციების მქონე ქალაქი. ჩვენი ქალაქში ყავს კორიფეები, უშანგი ჩხეიძე, სერგო ზაქარიაძე, ბუხუტი და შალვა ხამბაშიძეები, მუცა ჩხეიძე, აი მერე მანარე მასწავლებელი მომეხმარება და რაში. მინდა გითხრათ ასევე და დავიწყო პირველ იქიდან, რომ ჩვენს ქალაქში აი 1904 წლამდე თეატრალური თეატრი არ იყო, არამედ შენობა არ იყო, არ იყო კულტურული დაწესებულება და 1904 წლიდან უკვე ქალაქში შენობა არ იყო, მაგრამ სასამართლოს შენობაში ჩატარდა. ხო, მაშინ მე ვიტყვი, მაგრამ თეატრის შენობის მოვალეობას არაბიძეების იმერული ორგანიზებდა. ეს იყო ერთგვარი სალონი, სადაც იკრიბებოდნენ არამარტო ზესტაფონის საზოგადოების წარმომადგენლები, არამედ საქართველოს მასშტაბით ხელოვანები და აქ იმართებოდა საღამო წარმოდგენები. ქუთაისიდან ჩამოდიოდნენ და ნატა ვაჩნაძის ისტორიული ფოტოა აქვს ცნობილ ქართველ კინომსახიობს, აი ეს ფოტოა არაბიძეების ეზოშია გადაღებული. შეუსრულდა 18 წელი და ნატა ვაჩნაძეს გადაუხადეს იუბილე და ეს ეზო ცხოვრობდნენ არაბიძეები. ვასო არაბიძე ერთ-ერთი შვილი, ცნობილი ქართველი მსახიობი, მუნჯი კინოს პირველი მსახიობი, ცნობილი ქართველი მსახიობის ცაცა ამირეჯიბის მეუღლე და ჭაბუ ამირეჯიბი, ალბათ ყველას გეცოდინებათ ბავშვებო, ჭაბუას მამიდა გახდა ცაცა ამირეჯიბი ამ ოჯახის რძალი. და აი ეს ოჯახი ხო ცნობილი იყო თავისი მდგომარეობით და ამ ეს ოჯახი ისტორიული კაკლის ხითაც იყო ბავშვებო ცნობილი. აი ესეც მითხრა, სად იყო ეს შენობა? ხო, ეს შენობა იყო მეხუთე სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე. ახლა ამ ეზოდან ერთ-ერთი მაგნოლიის ხეა შემორჩენილი, ეს ისტორიული მაგნოლიის ხეა, რომელიც ამ სახლის კიბის თავში იყო. და აი ზუსტად იმ მაგნოლიის ყვავილი უყარდა ნატას და იმ მაგნოლიის ყვავილით ხელში არის ნატა აი ამ შანგი ჩხეიძეც არის ამ სოდაში. ხო, და ბავშვებო, ეს ოჯახი იყო ერთგვარი სალონი, სადაც ტარდებოდა შეხვედრები, წარმოდგენები და აი ამ ოჯახის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა დაუნდო საფუძველის ესტაფონში თეატრის მშენებლობას, თეატრის საფუძველის ჩაუყარა. ეს იყო არქიფორა იყო ოქროპი არაბიძე და მისი ძმისშვილი ალექსანდრე არაბიძე, რომელმაც პირველად ლენინგრადში გახსნა სამკითხველო და ზესტაფონში შემდეგ თავისი ხარჯებით დარაბა აშენეს თეატრისათვის. მერე შემდეგ ალეხანო ვავარსკი, როდესაც დამსჯელი რაზმი, როდესაც შემოვიდა ზესტაფონში და გადაწვეს თელი ზესტაფონი, აი მაშინ დაიწვა ეს დარაბა. ასე რომ ზესტაფონის ისტორია იწყება არაბიძეების ოჯახიდან, მაგრამ რა თქმა უნდა არაბიძეების ოჯახს ფარში ედგა ზესტაფონის საზოგადოება. ისტორიას უნდა ვიყვეთ, ჯერ იყო დარაბა, ეს დარაბა შემდეგ რა თქმა უნდა 1904 წელს უკვე თეატრის შენობა ააშენეს ზესტაფონში, მაგრამ ისიც დაიწვა. მერე ახლანდელი რკინიგზის კლუბი აღარ არსებობს, მაგრამ აი სადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე რკინიგზის სიხით არსებობს შენობა არის, ხო? ის იყო პირველი თეატრის შენობა. აი ის იქ იყო სახელმწიფო თეატრი 39 წელს იქ გაიხსნა პირველად, ხო? მერე კულტურის სახლი ლეილა არ გემახსოვრება და მანენას აქსოვს, ხო? აი ახლა რომ
ყოფილ რაიკომის შენობის ზემოთ, უნივერმაღის გვერდით, იყო კულტურის სახლის შენობა და 1929 წელს სახელმწიფო თეატრი გაიხსნა ზესტაფონში, 59 წელს ომის პერიოდში სახელმწიფო თეატრი ტრიუმფით მუშაობდა და აქედან გააგრძელა. კი ბატონო. მე იყო სახალ კულტურის სახლი. 59 წელს გაუქმდა თეატრი და 50 შემდეგ 59 წელს მე მამა წაიყვანეს ისე აღგენილიყო თეატრი, მაგრამ იყო მაინც სახალხო სახლი, კულტურის სახლი იყო, ეს იყო უკვე კულტურის სახლი. აი პაპუნა კახიძე გახლავთ წლების მანძილზე ჯერ სახალხო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი თეატრში მუშაობდა 16 წლიდან იყო სახელმწიფო თეატრის მე მანქანებიდან დაიწყო დირექტორობამდე. დიახა, ეს არის ძალიან უძღვებოდა წილვალეთ იმ დროს იდგმებოდა საოცარი სპექტაკლები, მინდა გითხრათ. მისი აქვე ვიტყვი, მისი მეუღლე ქალბატონი ანიკო არაბიძე, ეს აქვე გეტყვით რომ ეს ერთ-ერთი სპექტაკლისში არის, აი მედიას როლში არის, აი ამ სურათზე წარმოდგენილი, წარმომადგენელი, აი ვინც დაარსა თეატრი ჩვენთან. აი აქ არის სახალხო თეატრის მთელი კოლექტივი, ეს არის უკვე 1962 წელი. მე ვხედავ მზეს, აი სპექტაკლი პრემიერა იყო, მე ვხედავ მზეს და შემდეგ არის გადაღებული ეს სურათი, საოცარი სურათია. ეს არის უნიკალური ისტორიული ფოტო. აი აქ არის მთელი არაბიძეების ოჯახი და რა თქმა უნდა ყველა მსახიობი, ესე იგი პროფესიონალი თუ მოყვარული. აი ამ სურათი არის მსახიობები მოიწვიეს. მოიწვიეს და ასევე იყვნენ მოყვარული მსახიობებიც იყვნენ, რომლებიც საოცრად თამაშობდნენ თავიანთ როლებს. მინდა გითხრათ, აი სპექტაკლი მე ვხედავ მზეს, სადაც მონაწილეობს კლავა არაბიძეების წარმომადგენელი, ოჯახიძეები, ოჯახი. არა, ეს შურა შაურშაძე. შურა შაურშაძე, მაგრამ ეს თქვენ ხო ხართ, თქვენ რუსულ და ეე მე ხედავ მზეში და აქ არის კიდევ ეს ჩემი და ხო დათო უფლისაშვილი ცნობილი მსახიობი ეხლა მოღვაწეობს თბილისში ერმაში და მე ვხედავ მზეში, აი აქ თამაშობდა, იდგმებოდა საოცარი სპექტაკლები. ეს იყო არშილ მალანანი, ეს იყო აი ანდრო ბაბუაძე, აი მინდა გითხრათ რომ არ იყო ეს პროფესიონალი მსახიობი, სამხედრო პირი რომის დროს, ომის დროს ესეთი მაგალი თანამდებობა ეჭირა, ადიუტანტები დადიოდა გერმანიაში, გაიმარჯვა ჩვენებს საბჭოთა კავშირმა, რომ გაიმარჯვა ადიუტანტები დადიოდა ანდრო ბაბუაძე. ჩამოვიდა მე და თეატრში საერთოდ არ მიდიდა ხევისბერი გოჩა. ეს უკვე სახელმწიფო თეატრის პერიოდია ზუსტად, აი ეს ხევისბერი გოჩა და მე მგონი თბილისის გასტროლის დროს. აა, ხა მაგაზე მე გეტყვი. დიახ, აი განსაკუთრებულად იმ დროს ხევისბერი გოჩა იდგმებოდა ომის პერიოდში, ომიანობის სამამულო ომი რომ იყო მაშინ სესტაფონში. სერგო საყვარელიძე იყო თეატრი რაიკომის დივანი, ქალაქის ხელმძღვანელი ხარ რაიკომის დივანი, ის პირ პერიოდი თქვენ არის ხელისუფლებისისა, ხო? და რაიკომის დივანმა გადაწყვიტა, რომ დაედგა სპექტაკლი, რუსთაველის თეატრში უნდა ხავს ეს სპექტაკლი და ჩამოიტანა პიესა და მიიტანა თეატრში და უნდა დაედგა და ამოირჩია მე მსახიობები და დედა ახალგაზრდა მაშინ სულია და ახალგაზრდა გოგონა იყო თეატრში, ნუ არაბიძეების მთელი ოჯახი იქ იყო და დედაჩემი მათი წარმომადგენელი იყო და აირჩია ძიძია. დედა თამაშობდა ძიძიას და შემდეგ გიგოლა თალაკვაძე, ცნობილი ქართველი მსახიობი, მაშინ იყო გურიიდან, გურული იყო და გურიიდან წამოიყვანეს სესტაფონის თეატრში მუშაობდა ჩვენთან მოწვეული მსახიობი და თამაშობდა ონისეს. ერთი სპექტაკლი დაინიშნა, გიგოლა არ მოვიდა, დააგვიანდა, არა და უკვე მაყურებელი მოსული იყო თეატრში და ონისეს როლის შემსრულებელი, ხევისბერი გოჩა ცნობილია თქვენთვის, ხო? ონისეს როლის შემსრულებელი არ არის. მამაჩემი მაშინ იყო, მამა და დედა არ იყვნენ მაშინ შეუღლებულები, მამა იყო თეატრის ტექნიკური რეჟისორი და რეჟისორმა სერგო ზაქარიმა ახალაძემ გამოუცხადა, რომ უნდა შეასრულო პაპუნა როლი, ახლა ეს მთავარი როლი ონის. ხო, მამამ ყველას როლი ზეპირად იცოდა, მაგრამ ძალიან რთული იყო და
ახლა თან ძიძიას არ უნდა გააგებიონ, რომ ძიძიას როლი შემსრულებელზე ანიკვარაძე იმოქმედებს, ახლა რომ პარტნიორს უცვლიან და რომ დაიწყო სპექტაკლი და ონისე შემოვიდა გადაილია ძიძია პარტნი. ამ დროს პაპნაკაკიძეს უყვარდა ანიკვარაძე. ხო, და აი შემდეგ ამ სპექტაკლის შემდეგ, ხო, ამ სპექტაკლი და უკვე ონისეს როლი დარჩა პაპნაკაკიძეს და შემდეგი სპექტაკლებში უკვე აპუნა თამაშობდა ონისეს როლს, უყვარდა ანიკო არაბიძე და ერთ-ერთი სპექტაკლის შემდეგ უკვე მაკრიონი წავიდა ჩარიეწერში ბიძასთან, აპუნას ბიძასთან, ონისემ წაიყვანა ცოლად ძიძია. ასე შეიქმნა ოჯახი და აფსოსო და აჭრა. აი, მე წავიწოდი და ძალიან გამომადგენელი შეიქმნა. ასე შეიქმნა თეატრალური ოჯახი და ამ თეატრალურ ოჯახში ვიზრდებოდით ჩვენ. აი, ამ ხელოვნების სამყაროში ტრიალებდით და ძალიან ბედნიერი ლამაზი წლები და გასამახსოვრებელი იყო რა თქმა უნდა და აი აქ როცა ვამბობ გავიხსენებ აი მსახიობებს ინდიკო აბაშიძეს აი ანიკო არაბიძე როლში გაჩვენეთ მაგრამ აი აქ ნახეთ რომ აი ეს კალბატონი ანიკო არაბიძე შალვა ფოცხვერაშვილი მსახიობი ფაცი არაბიძე და აი ესეც არაბიძეების ოჯახის წარმომადგენელი აი ეს არის დიახ და არა მე მინდა გითხრათ რომ იგი პროფესიით ექთანი პროფესიით ექთანი იყო, აი წარმოიდგინეთ, მაგრამ ის ძირი რომ არაბიძეებიდან ის შეყვარებული თეატრზე და იქიდან მოდიოდა, ეს ყველაფერი მსახიობი იყო, რა თქმა უნდა, ბაციერია. თინა ჯაფარიძე, ნადია ჭანკვეძე, აი სერგო ახალაძე, რომელსაც გითხრათ, რომ ეს რეჟისორი დაიდგა ეს სპექტაკლი და ბეჟოაშვილი. დიახ, კიდევ ბეჟოაშ. აი ალბათუნმა ნანა აი შემდეგ ჩა უკვე სახელმწიფო თეატრმა ისევ დაკარგა ბავშვებო პუბლიკის სახლი რომ შეიქმნა მოიპოვეს თეატრის კოლექტივმა მოიპოვა უფლება სახელმწიფო თეატრის ტიტულის დარებისა იმიტომ რომ დადგეს სპექტაკლები თბილისში ეს სპექტაკლები მიქონდათ ფესტივალზე აი სიგელები გამარჯვება აი ნახეთ როგორი მოსატესა პროგრამა იყო აი ბეჭდებოდა და აი თითოეული სპექტაკლის აი შემდეგ სახალხო თეატრის ტიტული მიიღეს სახალხო თეატრის შემდეგ უკვე შენობა ძველ შენობაში იყვნენ ემზადებოდნენ ეს შენობა ბავშვებო ასე იყო რა თქმა როგორც ქრისტეს პერანგი ძალიან დიდი ძრო დაჭერდა შეკრებაში აი ასე შენდებოდა ძალიან დიდი ხნის მანძილზე ეს თეატრის შენობა და შემდეგ 1962 წელს აი ეს კულტურის სახლთან არსებული სახალხო თეატრი გადმოვიდა თეატრის შენობაში და ძალიან კარგად მახსოვს ის საზეიმო გახსნა თეატრის შენობისა აქ იყო მთელი საქართველოს თეატრალური საზოგადოება, მაშინ თეატრალური საზოგადოების თავმჯდომარე დოდო ანთაძე იყო. ხო? აი, აქვე უთხრათ რომ წაიკითხო რა ის თეატრალური ზესტაფონი, ყველაფერი ბავშვებო თავისი სურათი ძალიან კარგად არის ზესტაფონი და ისტორია. ხო, აუცილებლად წაიკითხე. და ის ძალიან კარგად და ლამაზად მახსოვს ის წლები ხუხთა ზესტაფონის თეატრი და სახალხო თეატრი ეს პერიოდში იდგმებოდა შესანიშნავი სპექტაკლები, აი აქ რაც არის ახლა. მე ხედავ მზეს ნოდარგუმბაძის, ევრიპიმის სანკიძის მედეა, ხევსურული ბალადა, ძალიან ბევრი სპექტაკლი დაიდგა და შემდეგ უკვე ძალიან გვიან 2000 რომელიც წელს გაიხსნა სახელმწიფო თეატრი 2000 წლის შემდეგ. ეროვნული ხელშეკრულების შემდეგ. ხო, შემდეგ. მაგრამ საფუძველი ყველაფერს ამას სწორედ იმ სახალხო თეატრმა ჩაუყარა და იმ ძველმა თავი. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დღემდე მოყვება ის დიდი თეატრალური ტრადიციები, ის წარსული, რომ ჩვენი თეატრი კვლავ აგრძელებს ფუნქციონირებას, კვლავ ისე წარმატებულად გამოდის და ესე გრძელდება ალბათ თქვენ დადიხართ თქვენ სპექტაკლებზე, დიახ, ეს წრებით და ძალიან კარგია, რომ აი ჩვენი თეატრი იმ ტრადიციებს აგრძელებს დღემდე და ერთადერთს დავამატებ, აი აქ არის აფიშა 91-94 წლებში, როდესაც ჩვენი თეატრი მექსიკაში და შვეციაში იყო საერთაშორისო ფესტივალზე სპექტაკლით მებებია ილიკო და ილარიონი და თქვენც ყოველთვის დაესწარით სპექტაკლს, იყურეთ სპექტაკლები და გაეცანით ყოველთვის მათ ისტორიას. მუზეუმში არსებობს ალბომი, რომლის ინიციატორი და იდეა ეკუთვნის ლეილა მახარაძეს და კალბატონი მანანა კახიძეს. ხო, მე ჩვენ შევასხით ხორცი ამას, ხო? ლეილა მახარაძე ისევე როგორც ჩვენ ერთად იზრდებოდა თეატრში, იყო
მოცეკვავე, ძალიან აქტიური გოგონა, ულამაზესი გოგონა, ასე გაიზარდა თეატრში. შემდეგ მეორე სკოლაში ქორქანზღოლად მუშაობდა და შემდეგ კულტურის განყოფილების გამგე იყო წლების მანძილზე ზესტაფონში ქალბატონი ემას ფისოს დედამთილია ახლა და არა დედამთილობით არ ვახსენებ ნამდვილად და აი ეს ტრადიცია აი მუზეუმის ხელოვნების მუზეუმის შექმნის იდეა ლეილას ეკუთვნის და ამაში მოქცეული არის მთელი ისტორია. თქვი შეგიძლიათ გაიცნოთ თეატრის ისტორია, არა მარტო თეატრის ისტორია, ხელოვნების ისტორია, კულტურის სფეროს მუზეუმი, მუზეუმები როგორ დაარსდა ზესტაფონში, ხალხმრავლობის მუზეუმი როგორ დაარსდა, უშანი ჩხეიძის მუზეუმი, ასევე მუსიკალური ქორეოგრაფიული საზოგადოება და ასე შეგიძლიათ დაათვალიეროთ ეს. და უნდა გითხრათ ისიც. ბავშვო, პირდაპირ მიყურებს არ შეიძლება რომ ვარქვა, ეს გახლავთ ცნობილი ქართველი რეჟისორი ოთარ აბესაძე. თქვენ ნაკლებად საწუხარო ჩვენი ახალგაზრდობა ნაკლებად ეცნობა ქართულ ფილმებს, მაგრამ ჩვენ ვამაყობდით და უნდა ვიამაყობთ. ნამდვილად სამყარო ჩვენი ქართველი რეჟისორების სახიობები, კინორეჟისორები თუ თეატრის სახიობები და ერთ-ერთი გამორჩეული იყო ოთარ აბესაძე. აი იცოდეთ რომ არის ჩვენი ქალაქელი. აი მალე გაზაფხულიო. მალე გაზაფხულიო. დიახ, და ის რეჟისორია და ასევე ჩვენი აი აქვე დავამთავრებ და სერგო ზაქარიაძის შესვლა ჯარისკაცის მამა. ხო მიცით სულ ყველა მქონ აუცილებლად უნდა იცოდეთ იქ ვინარი მთავარი როლის შემსრულებელი. ხო მიცით ეს რომ ის არის სერგო ზაქარიაძე, ის არის ჩვენი სიამაყე და ბუმბერაზე სახია. აი ქართულ ფილმზე გამახსენდა ბავშვო ზესტაფონში კიდევ ჩვენთან ყავდა ძალიან ნიჭიერი მსახიობი ლუგზა მაჭავარიანი, რომელიც ტრაგიკულად დაიღუპა ბედმა უმუხტლა, თორემ დღეს ალბათ ცნობილი მსახიობი იქნებოდა და ჯარისკაცის მამაში კი არა იმაში ჯვარცული კუნძული არის ასე ქართული ფილმი ჯვარცული კუნძული მალე გაზაფხული მომა იმაში და რამდენიმე ფილმში თამაშობ და თქვენ უნდა იცნობდეთ თქვენი ქალაქის ისტორიას ბავშვო აუცილებლად უნდა იცნობდეთ ეხლა მოკლედ გეტყვით როგორ დაარსდა ჯერ ეს მუზეუმი ხო ეს მუზეუმი ბავშვებო პირველად გივი ჯავშულმა მეშვიდე სკოლაში შექმნა პატარა კაბინეტი ისტორიის მასწავლებელმა ექსპონატები შეაგროვა და მოსწავლე ახალგაზრდობა დაინტერესებული ისტორიით აქ ამ მუზეუმში ტრიალებდა და აფართოებდა ამ მუზეუმის ექსპონატებს და რამცი რას არაკეთებდა და შემდეგ მე ძალიან კარგად მახსოვს რომ ეს მუზეუმი გადაიტანეს თეატრის შენობაში ზარზეინით გაიხსნა ეს მუზეუმი თბილისიდან ჩამოსული იყვნენ საურმა გამბაშიძე მხატვარი და მაშინ მამა იყო თეატრის დირექტორი ფოიე მეორე სართულის ფოიე ჯემალ კახნიაშვილი იყო ჩვენი თეატრისა ჩვენი ქალაქის ერთ-ერთი ნიჭიერი შემოქმედი ხელოვანი მხატვარი მსახიობი მე კინომსახიობის და რა ვიცი ესეც ფისოს მამა იყო ეს ფილმი ხო, მაგრამ ნახეთ კიდეც ეკრანზე. ხო. და აი ფიზიკურად, ხო, აი მუზეუმისთვის ყველაფერი ჯემალის გაკეთებული იყო და ზარზეინით გაიხსნა ეს მუზეუმი. წლების მანძილზე მუზეუმი თეატრის შენობაში იყო, მაგრამ შემდეგ აქ ეს იყო ესეც ცნობილი შენობა, ბავშვო, ჩუბინიძეები ცხოვრობდნენ. ეს იყო ერთ-ერთი კომერსანტი. დიახ, გედეონ ჩუბინიძე. გედეონ ჩუბინიძე. ხო, შეგვიძლია. აი ეს ღუმბერიც არის იმ დროინდელი მაშინ სიძველე და აი ეს თლიანად ეკუთვნოდა ის ძველი, აი ეს ჭერი თუ იატაკი არის მაშინ ეს უცხო იყო იმ დროინდელი საზოგადოებისათვის. ერთ-ერთი ღირსეული ოჯახი ცხოვრობდა აქ და შემდეგ საბჭოთა პერიოდში გადაწყვიტეს რომ აი მუზეუმისათვის დაეთმოთ ეს მნიშვნელოვანი შენობა და თეატრი გამოთავისუფლდა. Ну, რა თქმა უნდა, პირველი დირექტორი გახლდათ გივი ჯაოშვილი, შემდეგი იყო მანიკო ვარდოსანიძე. ხო, და რაც შეეხება უშენი ჩხეიძის მუზეუმს, უშენი ჩხეიძე ჯერ ფუტში დაიბადა და ფუტსლამდე ფუტში ცხოვრობდა, შემდეგ ოჯახი გადმოვიდა ზესტაფონში საცხოვრებლად, ახლა სადაც მუზეუმია და 90-მდე უშანგი სწავლობდა ქუთაისის გიმნაზიაში, შემდეგ წავიდა თბილისში, 10 წელი მოღვაწეა თეატრის სფეროში და 10 წელი ეს იყო საოცრება შექმნა. შემდეგ საბჭოთა პერიოდში გადაწყვიტეს რომ უშანგი ჩხეიძის მუზეუმი გახსნილიყო და ეფასებინათ უშანგის ღვაწლი, მაგრამ
არ მოება თავი ამას და მეორე საშუალო სკოლა იყო მაშინ მეორე საშუალო სკოლაში ნანა ფერაძე იყო ქართული მასწავლებელი და მე ვიყავი მაშინ მუსიკალური სტუდიის სასწავლებლის გამგე გადავწყვიტე მოსწავლე ახალგაზრდობიდან წამოვიდა ეს ყველაფერი და მიტოგეუბნები თქვენ გავაკეთეთ ღონისძიება თეატრი და ბავშვები უშანი ჩხეიძის საიუბილეოდ და ნინიკო ჩხეიძე დედაჩემის თანაკლასელი იყო უშანის და არაერთი ქართული ფილმის მსახიობი და დაუკავშირდით ნინიკოს დიდი ღონისძიება ჩავატარეთ მეორე სკოლაში ეს იყო ზღაპრული ღონისძიება რუსთაველის თეატრი, მარჯანიშვილის თეატრი, ზურიკო ვანჯაფარძე, რა ვიცი, ვინ არის ჩამოსული ჩვენთან და იქ გადაწყდა, იქ ჩაეყარა საფუძველი, ღონისძიების შემდეგ წავედით უშანის სახლში და თავრობასთან ერთად და გადაწყდა რომ აი უნდა მუზეუმად გადაკეთებულიყო უშანის სახლი. ამის შემდეგ დაიწყო უკვე ამაზე მუშაობა, აი ყველაფერია ბავშვებო, ალბომში და 85 წელს გაიცნა უშანი ჩხეიძის მუზეუმი. ამაში ძალიან დიდი წვლილი და ღვაწლი მიუძღვის ნანა ფერაძეს, მაგრამ შემდეგ ნანა ფერაძე უკვე ჩამოცილდა ამ ყველაფერს და პირველი დირექტორი გახდა დანიკო არაბიძე დედაჩემი. ნანა ფერაძე ჩვენ გვერდში მაინც და მისი ღვაწლი არასოდეს ალბათ არ უნდა დაიწყოს ზესტაფონის საზოგადოება. თქვენ იბძანდით მუზეუმში, უშანი ჩხეიძის მუზეუმში, იქ დაგხვდება უშანი თავისი მეგობრებთან ერთად და მისი ცეცხლოვანი თვალები და შესრულებული როლები ძალიან ბევრს გეტყვიან ბავშვებო. მუზეუმის ადგილია, სადაც შემოხვდეთ, შემდეგ გასულა ცოტა განიჭირდება. დღეს თავისუფალი სკოლა გივი ჯავშვილის სახელობის ხარისხობის მუზეუმში ასტუმრად. ვაგრძელებთ ჩვენს რუბრიკას შეხვედრა საინტერესო ადამიანებთან. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ ქალბატონი მანანა ტახიძე. მე არ ვიცი მანანა როგორ უნდა წარგადგინო, ან ვისთან წარგადგინო, ყველანი გიცნობენ, აღარ არის საჭირო ჩემი წარდგენა. შესანიშნავი ადამიანი, დიდებული პიროვნება, ძალიან კარგი მასწავლებელი, ძალიან კარგი მეუღლე, ძალიან კარგი დედა. ეს ყველაფერია მანანა ტახიძე და ყველა მიჩითეს. მაგრამ დღეს მე ინტერვიუ თუ იქნება თუ ერთობა მანანასთან გვექნება როგორც ქალბატონი ანიკო არაბიძის და ბატონი პაპუნა კახიძის შვილთან. ამიტომ მე ახლა თქვენ უნდა გადმოგცეთ სიტყვა, ალბათ ძალიან სიამოვნებით მომისმინეთ, თქვენც ძალიან კარგად გაიხსენებთ ყველაფერი მას რა ხდებოდა თქვენ ოჯახში პატარობიდან დაწყებული. დიდი მადლობა ასეთი წარდგენისათვის. მოგესალმებით ბავშვებო. მე გავიზარდე თეატრალურ ოჯახში. ჩემი წინაპრები დედაჩემის მხრიდან იყვნენ ის ადამიანები, ვინც საფუძველი ჩაუყარა ზესტაფონში თეატრს. და მე მთელი ბავშვობა აი ამ გარემოცვაში გავატარე. მე მახსოვს დიდი თეატრალები. არაბიძეების იმერულოდაში. მისაღებოთ აღში იყო დიდი მაგიდა. იქვე იდგა დასარწეგრის წოდებული დასარწევის კამი. მე ჯერ კიდევ საკმაოდ პატარა ბავშვი ვიჯექი ამ სკამში და ყურს უდებდი დიდი ადამიანების საუბარს. ესენი იყვნენ არაბიძეების ოჯახში მოსული დიდი შემოქმედნი. მე ძალიან კარგად მახსოვს სერგო ზაქარიაძის სტუმრობა. რა თქმა უნდა უშანგის არ არის უსწრებული, მაგრამ ძალიან ბევრი ვიცი უშანგის დოდოს, შალვა ლამბაშიძის შესახებ, ჩემი ოჯახის წევრებიდან განსაკუთრებით, აი ამ ოჯახის ერთ-ერთი წევრი ფაცია არაბიძე იყო ჩემი სულიერი მეგობარი. და მე უდებდი კურსს კოტე მახარაძე, აკაკი ხორავა, რომელი ერთი აკაკი ვასაძე, რომელი ერთი ჩამოთვალო. მე მქონდა ბედნიერება ახლოს მომესმინა და შინაურ გარემოცვაში ყოფილიყავი ამ ადამიანებთან. ამან ჩემს ჩამოყალიბებაზე დადებითი გავლენა მოახდინა. ჩემი ფანტაზიები უფრო მეტად ასაზრდოა და ასე რომ ხელოვნების სიყვარულით ვისრდებოდი.
შემდეგ დედა და мама, რა თქმა უნდა, мама თეატრის დირექტორი იყო წლების მანძილზე, დედა წამყვანი მსახიობი, შემდეგ რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი და მთელი ჩემი ცხოვრება გაატარე თეატრში, არ დავბადებულა თეატრში, თორემ თეატრში სკოლა, შემდეგ თეატრში მივდის, თეატრი იყო ჩვენი მეორე სახლი. და ლამას გარემოში გავიზარდე. მსახიობი დედა და განსაკუთრებული მოვლენა თუ მსახიობი დედა. ხო, ახლა მსახიობმა დედამ და мама ის გავლენა მოახდინა, რომ სპექტაკლები პიესა გოგიდგმებოდა თეატრში, სანამ სპექტაკლი დაიდგმებოდა, როლს რომ მიცემდნენ დედაჩემს, დედა სწავლობდა, აი მაგალითად, დაიდგა სანკიძის მედეა. დედა მთელი ანტიკური ლიტერატურა შეისწავლა და მეც პატარა ბავშვი უკვე მისი ამ ანტიკური ლიტერატურით საზრდოვდი და შემიყვარდა ანტიკური ლიტერატურა. ასევე სპექტაკლი რომ იდგმებოდა იმ პერიოდის, აი რომელ პერიოდსაც შეეხებოდა ეს პიესა, იმ პერიოდის ცხოვრებას სწავლობდნენ, გარემოს სწავლობდნენ, ეპოქას სწავლობდნენ, აუცილებლად. ამან ჩემს განათლებაზე ნამდვილად მოახდინა გავლენა. შემდეგ мама ძალიან აქტიური საზოგადო მოღვაწე იყო და თანაც გამილამაზა ცხოვრება. იმ დროს, როდესაც ჩემი მეგობრები, ჩემი ტოლი ბავშვები სახლში ეძინათ, მე თეატრის გამარჯვებებით ზეიმობდი პრემიერის შემდეგ. ეს არის ძალიან სხვაგვარი გზნობა, ამაღლებული გზნობა, ხო? შემდეგ ზესტაფოში არა მარტო, მთელი საქართველოს მასშტაბით თეატრები იყო ძალიან კარგ ურთიერთობაში ერთმანეთთან და სამბილო ღონისძიებები იყო, პრემიერა იყო. ყველგან დავყავდით დედას და მამას. ასე რომ ეს თბილისი იქნებოდა, ქუთაისი იქნებოდა, სოხუმი იქნებოდა, ყველგან ჭიათურა ჩვენი მეგობარი, ცხინვალიც კი. ერთიანი ოჯახი იყო, ერთიანი თეატრალური ოჯახი იყო და ბევრი რამ მახსოვს მეაქედან და ძალიან ბევრი რამ მივიღე. და ალბათ ამან შთამაგონა, რომ ერთი სტროფით მიუძღვენი დედას. გარინდებული ვიჯექ დარბაში და მოველოდი ფარდის გარებას, ქრთოდი ვშიშობდი და მოჩნებობდი. აქ ნეტავ დედა როდის გამოვა. ჩემიდაც, რა თქმა უნდა, მე უფროსი დამყავს, თეატრში გაიზარდა. ერთ-ერთი მისი საუკეთესო როლი გახდა ნოდა დუმბაძის მეფხედავზე შეხატია და ამჟამად რუსთაველის თეატრის მსახიობი დათოური საშვილი, ჩვენი თანაქალაქელია, ჩვენი მსახიობის შვილი, თინა ჯაფარიძის შვილი, ერთად რომ გაიზარდნენ და ერთად გავიზარდეთ კულისებში და ის ასრულებდა სოსოია. ეს იყო უნიკალური სპექტაკლი. შემდეგ ორჯერ დაიდგა ზესტაფონის თეატრის ისტორიაში მეფხედავზე. პირველი ეს იყო ალექსანდრე გუბელაძე იყო რეჟისორი, სადაც ხატიას როლს ჩემი დაასრულებდა, სოსოეს როლს დათო უფლისაშვილი. სასწაული ბეჟანა ყავდა საქართველოს მასშტაბით, ისეთი ბეჟანა აი ფილმშიდაც არ ყოფილა, ისეთი ბეჟანა გურამ წერეთელი სახალხო არტისტი და მეორე დაიდგა შემდეგ სახელმწიფო თეატრის დროს და ლალი შიუკაშვილი თამაშობდა ხატიას, ხო. მაგრამ ეს წინათაობის სპექტაკლი იყო, რომელიც მე მოგახსენებ. ხო, ასე რომ ჩემი შვილები შემდეგ თეატრის სიყვარულით გაიზარდნენ და გურამ წერეთელმა, პატარა ლევანი, ხუჭვისთვიანი ალბათ გაახსოვ, პირველად დაიბანა სცენაზე. და როდესაც უშანგი ჩხეიძის იუბილის სამზადისი იყო და მერე ვემზადებოდით უშანგი ჩხეიძის მუზეუმის გასახსნელად, მე მაშინ ფერძიმად ვიყავი ლევიკოსზე. და ნანაფერაძე მეუბნებოდა, მეორე უშანგი იბადება ალბათ. იმიტომ რომ ჩვენ ჩართული ვიყავი თბილისიდან, ვინ ჩამოდიოდა ჩვენ მასპინძლობდით თავრობასთან ერთად. და ალბათ, არ ვიცი, ამან ნანამი წინასწარ მეტყველა თუ მუსიკაში ლევანმა თავისი თავი პოვა და ლევანიკო მაინც არ არის მსახიობი. მსახიობი არა, ისე ბაბუა. როდესაც გამასვენებს თეატრის შენობიდან, დედას და მამას თეატრის შენობიდან გამოასვენეს, მაშინ პატარა იყო ლევანი და დაპირდა ბაბუას, რომ ბაბუას უნდა მსახიობი გამოსულიყო, რომ ბაბუა აუცილებლად შეგისრულებ მიზან იმას ოცნებას და მსახიობი გამოვა. მსახიობი არა, მაგრამ
ცუდი მუსიკოსი ნამდვილად არ არის, საკუთარი მუსიკებიც აქვს. ხელოვნებას ვემსახურებით. ხელოვნებას ვემსახურებით. შეგინდოდა ლევან საპიოპა? მოგესალმებით პირველ რიგში. ნამდვილად იყო ის პერიოდი, როდესაც მე მართლაც რომ მქონდა ის სურვილი, რომ დიდ თეატრში, ასე ვთქვათ, მეპოვა საკუთარი თავი. მაგრამ, ნუ სამწუხაროდ დიდი მიზეზების გამო თეატრში ვერა, მაგრამ, ნუ რა თქმა უნდა, დღესდღეობით ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, შეხება მაქვს ხელოვნებასთან და შესაბამისად ხელოვნების დიდი, ასე ვთქვათ, მოტფიალე და სამწუხაროდ ინსტრუმენტი არ აკვირდა ჩვენ აუცილებლად პერსონალურად მოგიწევთ რომ ერთხელ გისიამოვნოთ. მე გეპატიჟებით უშანგიჩხეიძის მუზეუმში ერთი ლამაზი ღონისძიება ჩავატარო, იქ ინსტრუმენტიც არის, როიალიც არის და შეგვიძლია ლამაზი სახმახართ. დაინტერესებს თუ შეგვიძლია რომ ძლიერი შრომით გავხდეთ კარგი მსახიობი. სხვათაშორის გალაქტიონს კითხეს ერთხელ. რა არის იმისათვის საჭირო რომ კარგი ლექსი დავწერო და ჩაიცინა და თქვა ნიჭიცა მიკუნიჭიო. ხელოვნებას ამცილებდეთ ჯერ ნიჭიჭიდება. კი, მაგრამ ეს მაინც ისეთი სპეციფიკური ეს არის რომ ამცილებლად ნიჭია საჭირო. უშანგის რომ ის დიდი ნიჭი არ ქონოდა, უშანგი მსახიობი ვერ გახდებოდა და ამით შეეწირა უშანგი ჩხეიძე. უშანგი ჩხეიძე იმ ცხოვრებით ცხოვრობდა, ვის როლსაც ასრულებდა და მან 27 წლის ასაკში შეძლო შესრულებინა ესეც კოტე ბარჯანიშვილის მისი რეჟისტორის დამსახურება იყო ისეთი დიდი როლი შესრულებინა როგორც იყო ჰამლეტი. ჰამლეტი, შექსპირის ჰამლეტი ითამაშა და გადაიწვა. და ძალიან მოხვედრა შინაგან ახმასზე. ასევე უნიკალური იყო შარდი უცხოიშვილი ლაპორტაში. და როგორც ტრაგედიაში ესე კომედიაში მე ის თმამია ვიცით თემას კი არ დაგავყვი აუცილებელი არის ნიჭი. არაჩვეულებრივი ყვარყვარე, რომელიც ჩვენ გვახსოვს დოდუაბაშიძის შესრულებით, არანაკლებ გენიალური ეს იყო. არანაკლებ გენიალური ეს იყო. აგერ ასრულებდა ტრაგედიას უშანგი და უცებ გარდაისახებოდა კომედიის ქორწინებაში, კომედიისა, კომედიაში ასრულებდა კომიკურ როლს. შემდეგ მასში შესანიშნავი ყვარყვარე იყო, უნიკალური. აი ამ უშანგი იმიტომ გითხარით, რომ საჭირო არის ნიჭი. რომ არა ის დიდი ნიჭი, აი მაგასთან რამაზ ჩხიკვაძე ყველასთვის ცნობილია. რამაზ ჩხიკვაძე იყო ძალიან მშრომელი, მაგრამ შრომასთან ერთად ყო ნიჭიერი ადამიანი, მიტომი აქცია ფელებს და წარმოთქვა. სოფო ჩაგვეშალა მსახიობობა? არა, ნიჭი, ალბათ აქვს ნიჭი და გაქანება. თქვენ პროფ ორიენტაციის გაკვეთილები ჩაგიტარდა? არა. ყველა ადამიანში არის რამდენიმე კაიოთ ნიჭი ხო და აი აქ რომელი უფრო მეტად ჩადობს. აი ეს ამიტომ ეს პროპორიტაციის განსაკუთრებით რომ ატარებდით ხოლმე ჩვენ უნდა ამოგვეცნო ბავშვში რა რისკენ ქონდა მიდრეკილება ბავშვს და შემდეგ აი იმას ვახცევდით ყურადღებას და უბიძგებდით ხოლმე და ასე იყო ყოველთვის. სასიხარულოდ სოფოს აქვს ამისი სურვილი და სურვილი ისე არ იქნება თუ რაღაც ნიჭმა არ იფიცხა. ხო? პატრონო სპექტაქლში თამაშდა ეს რაღაც ნობა იყო. არის ასეთი სცენა, კრების სცენა, ხო? სოფელში იმართება ომის პერიოდში, კრება იმართება. ხო. და პირველად შევედი იქ მასაში. შემდეგ ბოლი რომ ერქვა, ეს იყო მედეა სანიკიძის მედეაში. დედა თამაშობდა მედეას და მე თამაშობდი მერმეროსის როლს, შვილის როლს. და ასევე ჩემთან ერთად თამაშობდა მეორე შვილის როლს, ფერესის როლს, ნიჭიერი ისევე მსახიობი შვილი იყო. შემდეგ იყო ოთარ შაუშაც. ოთარ შაუშაძე ამჟამად უკვე ჩამოყალიბებული პიროვნება ტელევიზიაში ერთ-ერთი მაღალი თანამდებობა ეჭირა და თბილისში მოღვაწეობს. მერმეროსი იყო შენ, ჩემი კი ოთარს უთამაშია. კი, რა თქმა უნდა, ერთად თამაშობთ მე და ოთარი. ისე ხო კიდე?
მადლობა. გავიგეთ, რომ თქვენც თქვენი ისე თქვათ ოჯახის ტრადიციებს აგრძელებთ და გახდით მსახიობი, მაგრამ ეხლა ამჟამად ანუ მსახიობობთ ისე თქვათ ითამაშეთ აი ამან მე მიბიძგა იმისაკენ, რომ მე აქტიურად საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიურად მონაწილეობდი. მე ვიყავი სკოლის პერიოდიდან 10 კლასში ვიყავი, როდესაც დედაჩებთან ერთად ვიმყავდა რადიო გადაცემებში ზესტაფონში. შემდეგ პირველი დიქტორი ვიყავი ზესტაფონის ტელევიზიის ჰენია ბესაძესთან ერთად, ზურაბ ლომთაძესთან ერთად პირველი დიქტორი, როდესაც გაიხსნა ზესტაფონში პირველი ტელევიზია. ასევე მიმყავდა გონისძიებები, წერდი სცენარებს და არა მარტო მიმყავდა გონისძიებები, ჩემი დაწერილი სცენარით, რეჟისურად და უშანგიჩხეიძის მუზეუმი რომ გაიხსნა, არაერთი გონისძიება მაქვს ჩატარებული, ნუ ზესტაფონის არ არსებობს სფერო ზესტაფონში, სადაც მე არ მქონდეს ჩემი წვლილი ჩადებული. ასე მოგზალებულად გეუბნები და სპორტული კომენტატორიც ვიყავი. პირველ რიგში რა შემიძლია ვთქვა უბრალოდ ის, რომ ესეთი ედა, ესეთი მშობელი მართლაც რომ განსაკუთრებულია და რა თქმა უნდა თავისებურ გავლენას ახდენდა და მოახდინა ჩვენზეც, იმიტომ რომ მე მახსოვს აი მისი ასე თქვა ყოველი დღე თუნდაც რაღაც ღონისძიების მზადებაში, ღონისძიებების მზადებაში მე მახსოვს არაერთი ესეთი უძილო ღამე, როდესაც რაღაც საზოგადოებრივი რაღაც დიდი ღონისძიება ტარდებოდა. საბოლოო ჯამში აი მე მახსოვს ის პერიოდი, რომ აი სულ ფუსფუსი სულ რაღაც ინტერესი როგორც დედამ გაიხსენა, აი თქვა მედეას როლი, როდესაც ბები აი ზუსტად ანალოგიური ასე თქვა აი ის პერიოდი მე საკუთარ თავზე და ჩემთან ერთად გავლილი გვაქვს და ზუსტად ვეზიარეთ იმ დიდ ხელოვნებას და იმ ბედნიერებას და ამა თავისებური ასე თქვა ცოდნა და თავისებური ასე თქვა წარმოდგენა მოახდინა. მაშინ მე გეტყვით ჩემი ქალის, მე მყავს ქალიშვილი, რომელიც გარეგნობით ნამდვილი მსახიობია. ხო, და მყავს უჩიჩი შვილიშვილი, თბილისში ცხოვრობენ და სხვათა შორის ძალიან მე საყვედურ ვთქვენულობ ჩემი ქალიშვილიდან, იმიტომ რომ შენ არ გეცალა ჩვენთვის. ხო, ამას კიდე უნდა დავამატო, რომ ეროვნული მოძრაობა შუაგულში ტრიალებდი, რატომ არ მეცალა? ეროვნული მოძრაობა შუაგულში ვიყავი მაშინ ცნობილი გიჟის ვიადისტი. ზესტაფონში იყო მრგვალი მაგიდა, ასეთი ორგანიზაცია, ვიყავი პრეზიდენტი, არაერთი მიტინგის მონაწილე, რვა დღე რომ კოლხურ კოშკში ვიშიმშილე და ოპოზიციონერი ვიყავი და სხვათა შორის ეს სიცოცხლის რისკთანაც იყო დაკავშირებული და როდესაც გამოცხადდა დამოუკიდებლობა და სანამ გამოცხადდებოდა დამოუკიდებლობა მან მასწავლებელთან ერთად მე ვიღამე ყავ გათენებული, მაშინ პიონერთა სახლის დირექტორი იყო მან მასწავლებელი და ღონისძიებას რომ აკეთებდი, ეროვნულ ღონისძიებას არ ვიცოდით დილით იმ ღამით არ მიყვანდნენ თუ არა და დაგვიჭერდნენ თუ არა. ძალიან ბევრი ესეთი ღამეები გვაქვს და დღეები გატარებული. მიტინგები, სადაც დაპირისპირებები ხდებოდა, კიდევაც იარაღითაც გამომკიდებიან, მაგრამ სამშობლოსთვის ყველაფერს ვაკეთებდი, მაგრამ შვილებისთვის დამიკლია. ეს ყველაფერი შვილ და მიტო გითხარით ყველაფერი ეს, რომ ჩემი ქალიშვილი დღეს თვითონ უკვე დედა, ბევრჯერ საყედურს მეუბნება ხოლმე, რომ შენ ჩვენთვის არ გეცალა. და ორგანიზატორი ვიყავ კიდე მეორე საშუალო სკოლის და ექსკურსია სადმე თუ ჩატარდებოდა უნდა ყოფილიყავ. ჩვენი ქავე ვიყავით, ცხოვრობდით ბებიასთან, ბაბუასთან, ურჩებოდით შესაბამისად.
და იმ პერიოდში თავისთავად ეს ისეთი პერიოდი იყო, არეულობა იყო, ძალიან ძიმე პერიოდი იყო და ღამე მახსოვს ფანჯერასთან, ჩვენი ფანჯრიდან პირდაპირ ჩანდა პიონერთა სახლის ფანჯრები და ზუსტად ის ოთახი, სადაც შუქი ერთო და სადაც მუშაობდნენ და აი რომ გავიხედავდით, ღამე გამომეყვიძებოდა, გავიყვიძებდით, გავიხედავდით ფანჯერაში, ვიცოდი რომ დედა იქ იყო და შესაბამისად დამშვიდებოდი, ისე ვაგზელებდი ძილს, აი მეუჯერ ყოფილა ესეთი რაღაცები, რომელიც საინტერესო. სხვათა შორის მასში ძალიან დიდი ფაქტთან და რისკთან იყო დაკავშირებული, მაგრამ მე და მანდამასებას დღეს ძალიან დიდი სიყვარული გვახსენდება. თქმა უნდა. მასში ვუ კიდე გვარდა სანქსი. მაინტერესებს, როგორც უკვე ვითხარით, ბატონი და ვანი არის ეს რო მუსიკოსი და თქვენც ამ პროფესიაში მე მუსიკალური სასწავლებელი მუსიკალურ სტუდიას, მეორე სკოლის მუსიკალური სტუდიის სასწავლო ნაწილი გახდით და როდესაც მოსწავლეებს ვამიცანებდი, მე ვიყო კალთაში მეჭდა პატარა ლევანი და ალბათ ამან მოხდინა გავლენა და ნუ რა თქმა უნდა ნიჭი ჰქონდა და კიდე უფრო გაგვივდა ეს ნიჭი. დავამატებ კიდევაც, მე მახსენდება ეს პერიოდი. ეს იყო 85-86 წლები, მე ძალიან პატარა ვიყავი მაშინ, ჩემ დასთან ერთად მახსენდება, მქონდა ძველი ფირსაკრავი, რომელზედაც აი უსმენდი, ძალიან დიდ დროს უსმენდი, აი კლასიკურ ნაწარმოებებს, მათ შორის გამოვარჩევ ბახს, იოჰან სებასტიან ბახი. მისი არაჩვეულებრივი პოლიფონიები დღესაც ასე თქვა კურსი მესმის და აი ძალიან დიდი როლი ითამაშა აი მშობლების ასე თქვა იმ გარემოებამ, რომ აი მუსიკალურ სფეროში და არა მარტო მუსიკალურ სფეროში, მაგრამ როგორც ჩანს ეთყობა შესაბამისად მიმართულება მუსიკის მხრივ, ასე თქვა უფრო მეტი წარმოაჩინა ჩემში და თავისებურად უფრო დიდი დრო დავუთმე მუსიკასაც. მახსოვს მე და ჩემი და იმ პერიოდში აი გვასმენიებდა ბახი, იქ იყო მოცარტი, იქ იყო ისა წელიწადის დრო, ჩაიკოვსკი და არაერთი არაჩვეულებრივი ნაწარმოებები და აი მახსენდება იყო ტოკატა და ფუგა, როდესაც აი ჟღერს მუსიკა პოლიფონიურად, ერთი იწებს, გრძელდება მეორე ასე ვთქვათ იგივე მელოდია, როდესაც უკვე პირველში ახალი მელოდია შემოდის და აი ამის გარჩევას ვაკეთებდით მაშინ. და ნუ ყველაზე ასე ვთქვათ კულმინაცია იყო, როდესაც მოусმინეთ იგივე ბახის ფუგა სოლ მინორი. ეს არის არაჩვეულებრივი ასე ვთქვათ ნაწარმოები თავისთავად და დღემდე არ ამოდის ჩემ ყურიდან და როდესაც მაქვს დრო, ერთხაც ვზივარ და დიდი სიამოვნებით უსმენდა. ნუ შესაბამისად აი ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა იმაში, რომ ჩვენ უკვე მე როდესაც უკვე წამოვიზარდე, ნუ ჩემი და ჩემზე ფუძლი ნახევრით უფროსია, ნუ შესაბამისად ისიც მას მუსიკალური ასე ვთქვათ განათლება მიღებული აქვს, ნუ დედაც შესაბამისად მუსიკალურ სფეროში მასწავლებელი იყო და ძალიან დიდი დრო აი ამ სფეროში ჰქონდა და ამანაც შესაბამისად მამაც არისო მწრალად მუსიკასთან, მამიდაც სულ ესე ვთქვათ სიმღერა, მუსიკალური ასე ვთქვათ გარემო კონსტრუქტივი და ჩემი ასე ვთქვათ განვითარების ასე ვთქვათ საფუძვლებს და ამანაც თავისებურად ოდე ეს როგორ დაგვიგინდა ძალიან კარგად ესე ვთქვათ არაფერი დაუკლია დედას ნამდვილად მე ამას გეტყვით ამას უნდა უცხოთ ესა ლევანი ბავშვებო მუსიკალურ სკოლაში მივიყვანე ვიოლინოს განხრით. მაშინ იყო ძალიან დიდი კონკურსი მუსიკალურ სკოლაში მიღებაზე და რა თქმა უნდა ამ კონკურსში შესანიშნავად ჩააბარა, გავიდა და აღარი არა მუსიკალურში. მუსიკალური განათლება არ აქვს. ჩემგან აქვს რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემმა ქალიშვილმა დაამთავრა მუსიკალური სკოლა, ამას არ დაუმთავრებია. და ერთხელ ვხედა პატარა ხელით აპაჭუნებს პიანინოზე. და დაუკრა პირველი სიმღერა, ეს იყო ცხილაზა რომა, ცხილაძის ნატვის ხე. შემდეგ მორიკონეს ოთხივე ხელში უკრავდნენ და ძმა.
ხო, ასე რომ ამან გავლენა მოახდინა. ძალიან დიდი გავლენა მოახდინა. ხო, მაგრამ მუსიკოსი არ არის ლევანი პროფესიით, იცოდე. არა, პროფესია. ლევანი არის IT-ში კეთილი სპეციალისტი ვარ ამჟამად სპეციალობით, მაგრამ ნუ მუსიკა არის ჩემი ცხოვრების, ასე ვთქვათ, ის უდიდესი სფერო, რომელიც ჩემი სულის და ჩემი ასე ვთქვათ, შინაგანი სამყაროს გამოვლინებას. ფეროშენებდა ქარაცამდე გაგიკვეთეთ, ფეროშენებდა ქარხანაში არის საინფორმაციო ანალიტიკური სამსახურის უფროსი. მუსიკა მოიცალა ჩვენთვის საბედნიერო, დიდი მადლობა უნდა უთხრათ. მანენა მე ძალიან კარგად მახსოვს ქალბატონი არიყო. აი გარეგნობითაც და მე აღმოვაჩინე ახლა რომ ასაკთან ერთად ძალიან მსგავსებით დედას. ხო, გენეტიკა, გენეტიკა ყველაფერში. ხო, აი ადრე არ მიფიქრი ამაზე და აი ახლა გიყურებდი და მე მახსოვს როგორი როგორი გაწონა სწორებული როგორი შვიდი ადამიანი დაგიოდა ჩვენს ქალაქში. სენაზე ბობოქარი და ქუჩაში როგორი შვიდი და სხვათა შორის ბავშვებო. ისიც უნდა გითხრათ, რომ ხელოვნება ისეთი რამ არ უნდა ყველაფერი უნდა შეწირო ხელოვნებას. დედა წნევებს ატარებდა. წნევას ატარებდა და 200 ქრონდა წნევა რა და მედეა უნდა ეთამაშა. ახლა ეს იყო ძალიან ესეთი სულიერად ამაღლებული ემოციური როლი და სულ გეშინ უნდა ხოლმე, რომ აი დედა როგორ ავიდოდა სცენაზე. ავიდოდა სცენაზე და არაფერი აღარ აქცევდა. ბიძამ ყავდა ექიმი ლეო ალავიძე. და წინარიგში იჯდა რომ თუ ანიკოს რამე აიქვე მიშველებოდა, მაგრამ სცენაზე ამდოდა აღარაფერი აღარ აქსოდა. ლევან, ბებია და ბაბუა გაგუშვა. Ну, რა შემიძლია უბრალოდ სხვა გავიხსენებ პირველ რიგში იმას, რომ ბებია იმ წლებში, როდესაც უშანგიცა და ჩხეიძის სახლ-მუზეუმი გაიხსნა და აქტიურად იყო ჩართული, ასე ვთქვათ, განვითარებაში, ბებიას დავყავდი ხოლმე და ძალიან მახსოვს, არაჩვეულებრივად მახსოვს, აი თვალს რო დაფუჭა ხოლმე, თვალს წინ წარმომიდგება აი ის სარდაფი, აი ის გარემო, სადაც ფაქტიურად უშანგის სურათები იყო განლაგებული და არის დღესდღეობით, აი ის როიალის თუნდაც, რომელზედაც წეღარ ვილაპარაკეთ, ის არაჩვეულებრივი ოთახები, სადაც აი ნამდვილად ბებიას დავყავდი და აი სათითაოდ მაჩვენებდა და სათითაოდ მიხსნიდა, რას რა დატვირთვა ჰქონდა, რას წარმოადგენდა და ეს ყველაფერი. და არა მარტო სანახაობა იყო, იქ ჩამოდიოდა ღონისძიებებს ლეილა და მანა ჩვენ ერთი პერიოდის ადამიანები ვართ და ერთად გავიტარებია მთელი ცხოვრება და ახალგაზრდობა, რადგან ესენიც არიან თვითმხილველი და მომზრე იმ პერიოდისა, ალბათ უფრო კარგად ფასებენ, მაგრამ აი ჩვენ მადლობა იმიტომ, რომ ახალგაზრდებს წინაპრების საქმიანობის შესახებ აძლევთ ინფორმაციას.